გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენ პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. 2023 წლის იანვარ-სექტემბერში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით სამუშაოებზე უსაფრთხოების წესების დარღვევის ფაქტები 23.7%-ით გაიზარდა. ამის დაობაზე ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. კერძოდ, 2023 წლის პირველ 9 თვეში ქვეყანაში სამუშაო წარმოებისას უსაფრთხოების წესების დარღვევის 156 ფაქტი დაფიქსირდა, მაშინ როცა 2022 წლის ანალოგიურ პერიოდში 118 შემთხვევა იყო. შესაბამისად, ეს მაჩვენებელი წლიურად 28 შემთხვევით არის გაზრდილი. აღსანიშნავია, რომ სამუშაო სახეების მიხედვით უსაფრთხოების წესების დარღვევა გაზრდილია მხოლოდ სამთო, სამშენებლო ან სხვა სამუშაო წარმოების პროცესში. წლიურად დარღვევის ფაქტები ამ სამუშაოებზე 31.8%-ით გაიზარდა. Სხვა სახის სამუშაოებზე კი მაჩვენებელი უცვლელია. რაც შეეხება გახსნის მაჩვენებელს, უცხოების ცნობით გასული წლის იანვარ-სექტემბერში აღნიშნული დანაშაულების რეგისტრირებული ფაქტებიდან 15, ხოლო 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში 21 საქმე გაიხსნა. Kerdo sectoris nazili șromis subtrobi specialiste bis calificația sacri de caps companie și ați de benon specialiste bis gadam za de bis ram de nimetui ani periodi sac marisi araris rogor sunt school business asociație și magnișnave nari și am troi biro de sați speți picur sa amușa o adgileb za dachire a bulma specialiste mați ese biariția în anmati teorii un sodna practicos arșe e sabameba. Kerdo sectoris sistemis șeț lasit hos. Შეიძლება რომ დაუშვათ 3 წლის წინ, როდესაც გადაემზადა ესა თუ ის ადამიანი, მან ასე ვთქვათ, შესაბამისად გაუწიოს კონსულტირება ამა თუ იმ კომპანიას და მართოს მისი უსაფრთხოების სისტემა, ვინაიდან ცვლილებები არის ძალიან დიდი, მუდმივად ამავე დროს არის ძალიან ცვადი რისკები, მისი შეფასება. Ამდენად ეს პროცესი უნდა იყოს ძალიან ცოცხალი, აი ამ ეტაპზე მაინც, სანამდე მათი კვალიფიკაცია არა პასუხობს, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგიერთი არ პასუხობს. Ანუ ან კვალიფიკაციას ესაჭიროება ძალიან კაცრი, ასე ვთქვათ, დასკვნები და შეფასებები. Რა გამოწვევებია შრომის უსაფრთხოების სპეციალისტების გადამზადების პროცესში და როგორია ჯანდაცვის სამინისტროს შეფასება? გიგა ბენია მუშაობს თემაზე და დამატებით შემდეგ გამოშვებებს შემოგთავაზებთ დეტალებს. Სურსათის უნებლობის კუთხით რეგულაციების დანერგვა აღსრულებას, კადრების დეფიციტი და ბიზნესის მზაობის არარსებობა აფერხებს. ამის შესახებ აგრარულ საქმეთა კომიტეტის სხდომაზე სურსათის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ზურაბ ჩეკურიშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ამ კუთხით ქვეყანაში მნიშვნელოვანი პროგრესია, იგრძნობა სახელმწიფოს ნება, რომ ეს მიმართულება რეალურად პრიორიტეტულია და არის შესაბამისი დაფინანსებას, თუმცა მნიშვნელოვანი გამოწვევაა კადრების არარსებობა. რომ ჰქონდეს დაფინანსება, 10-ჯერ მეტი თანამშრომელი ავიყვანოთ, ამის ადამიანური რესურსი არ არსებობს. Ამბობს ზურაბ ჩეკურიშვილი. მისი თქმით, რეგულაციის თუ ნორმატიული აქტის აღსრულებისთვის მეორე დაბრკოლება ბიზნესის მზაობა. Აქ მხოლოდ ფინანსების რაოდენობა არ განსაზღვრავს, აქ განსაზღვრავს, განსაზღვრული არის ასევე რამოდენიმე ფაქტორი. პირველ რიგში გასაგრძელებელია უდიდესი, ასე ვთქვათ, გამოწვევა, ეს არის კადრების უკმარისობა. საქართველოში სამწუხაროდ არ გვყავს ახლა რომ გქონდეს დაფინანსება, ჯერ მეტი თანამშრომლების რო ავიღონ და უშოთ სამსახურში, ამის რესურსი უბრალოდ ადამიანური რესურსი არ არსებობს. მეორე დაბრკოლება არის ხანდახან ის, რომ ამა თუ იმ რეგულაციის ან რეგულაციის ნორმატიული აქტის აღსრულებისთვის აუცილებლად უნდა იყოს მზაობა ბიზნესის მხრიდან. ეს ხშირ შემთხვევაში დამოკიდებულია ფინანსურ დანახარჯებთან, მათი მხრიდან ხშირ შემთხვევაში ბიზნესი მზად არ არის ეს რომ გააკეთოს. საქართველოდან რუსეთში კონიაკის დისტილატის იმპორტის შესაძლოა გამარტივდეს. მიზანი რუსეთის ფედერაციაში ალკოჰოლური სასმელების წარმოებისთვის საჭირო ნედლეულის დეფიციტის აღმოფხვრა. ინფორმაციას რუსული გამოცემა იზვესტია ფინანსთა სამინისტროს მიერ გაგზავნილ პასუხზე დაყრდნობით ავრცელებს. უწყებაში რუსული კონიაკის მწარმოებლების შეუფერხებელი წარმოების უზრუნველყოფა სურთ, რომელსაც გეოპოლიტიკური მიზეზების გამო ნედლეულის იმპორტის პრობლემები აქვთ. რუსეთის ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, რომ საქართველოდან კონიაკის დისტილატის შემოტანის გამარტივება მთავრობაში განიხილება.
საქართველოს შესაძლოა თავისუფალი ვაჭრობის არეალი გააფართოვოს ახალი სამიზნე სამხრეთ კორეა, რომელთანაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებზე მოლაპარაკებების დაწყება იგეგმება. ეს გეგმა მთავრობას წლების წინ ჰქონდა, თუმცა მხოლოდ ახლა დაიგეგმა მოლაპარაკებების პირველი რაუნდი, რომელიც 2024 წლის პირველ კვარტალში შედგება. სამხრეთ კორეას და საქართველოს შორის ვაჭრობა არც თუ ისე მოცულობითია და იმპორტის ჭარბობს. 9 თვეში ამ ქვეყნიდან 84 მილიონი დოლარის იმპორტი განხორციელდა, რაც შეეხება ექსპორტს, საექსპორტო კალათის ღირებულება მხოლოდ 4 მილიონი დოლარია. დაწყების განმავლობაში მისი მაქსიმალური მაჩვენებელი 8.9 მილიონი დოლარი იყო. ამ ქვეყანაში საქართველოდან გადის სპილენძის ნარჩენები, ავტონაწილები, ვაქცინები, პლასმასის ნარჩენები და ღვინო. რაც შეცვლის ექსპორტიორებისთვის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება და რეალური ბენეფიტები აქვს მსგავს ხელშეკრულებებს 15-20 წუთზე სტუმართან ერთად გავშლით თემას. Ის თავი ეკონომიკური და ბიზნესი ახლებით 13:42 წუთზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.